Ორი დღეა განათლების მინისტრს ანგარიშზე სკოლის მასწავლებლები ფულსურით ხავენ. გიორგი ამილახვარს პირად საბანკო ანგარიშზე მასწავლებლებმა თანხის ის რაოდენობა ჩაურიცხეს, რაც მათ მინისტრის ბრძანებით მოემატათ. მიკო მიქავა ზუგდიდის საჯარო სკოლიდან ამილახვარს 157 ლარი გადაურიცხა. Სადღაც 76 ლარამდე დამაკლდა მე და ამის კომპენსირების მიზნით ჩვენ ესე ვთქვათ შემწეობის სახით 2 წლის განმავლობაში დაგვინიშნეს 200 ლარი, რაც ხელზე 157 ლარი გახლდათ. 157 ლარიდან რომ გავითვალისწინოთ ის მატება, რაც იანვრიდან უნდა ყოფილიყო 100 ლარი, გამოდის რომ 57 ლარი მოგვემატა ჩვენ რეალურად და თავმოყარეობა არ მომცემდა იმის საშუალებას, რომ ეს სამოწყალო კომპენსირებული 157 ლარი ჩემთვის დამეტოვებინა და გადავეცი უკან ბატონ მინისტრ ამილახვარს. რომან შავაძემ კი, რომელიც ხულოს მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლაში ინგლისურ სასწავლის და მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს მფლობელია, მინისტრს სიმბოლურად 41 ლარი დაუბრუნა უკან. პედაგოგების ნაწილი ამბობს, რომ ხელფასის ასეთი მატება შეურაცხმყოფელი და ღირსების შემლახველია. ის ახალი ფორმულა, რომელიც განათლების სამინისტრო შეიმუშავა მასწავლებლებისთვის, მე ვფიქრობ, რომ ეს არის შეურაცხმყოფელი და ძალიან ბევრი მასწავლებელი, ათასობით მასწავლებელი თავს შეურაცხმყოფელი აღწნობს. ამიტომ ამ უწყების პირველი პირი ეს არის და პირველი ბრალეულობა, რა თქმა უნდა, მასზე მოდის და მას შევახსენე, რომ პასუხისგებლობის ნაწილი უნდა, ნაწილი კი არა, და მთავარი პასუხისგებლობა უნდა აიღოს მინისტრმა. ეს იყო ასე ვთქვათ ერთგვარი პროტესტის გამოხატულება, არამარტო მინისტრის მიმართ, ზოგადად მათი გუნდის მიმართ. ქართული ოცნება თითქმის ერთი წელია აანონსებს და გასცემს დაპირებებს, რომ პედაგოგებს ხელფასი 500-დან 900 ლარამდე უნდა მოემატოთ. განათლების სამინისტრომ უარი თქვა მასწავლებლების ანაზღაურების ძველ სისტემაზე, რომლის მიხედვითაც პედაგოგები ხელფას პროფესიული განვითარების დონის მიხედვით იღებდნენ. არსებობდა უფროსი, წამყვანი და მენტორი მასწავლებლები. მათი სახელფასო დანამატი კი შესაბამისად 800, 1200 და 1400 ლარი იყო. ეს სისტემა მასწავლებლების პროფესიულ ზრდას და განვითარებას უწყობდა. დახელს ბევრმა მათგანმა ბოლო საფეხურის მისაღწევად არაერთი გადამზადება და ტრენინგი გაიარა. ჩააბარა რამდენიმე გამოცდა, თუმცა განათლების სამინისტრომ ეს სისტემა გააუქმა და ახალი მისეული ფორმულა შექმნა. ახლა უკვე სწორედ ამ დადგენილების მიხედვით გადაწყდება, ვის რა რაოდენობით გაეზრდება ანაზღაურება. მასშტაბლებლები ელოდებიან, რომ თქვა რაღაცა მნიშვნელოვანი ცვლილება იქნება და ისინი 10 წელულობის მანძილზე თქვა ხელფას იღებენ. კონკრეტული მექანიზმის მიხედვით, სტატუსების მიხედვით არიან ასე თქვა დანაწილებულები და ამ ცვლილებით ფაქტობრივად ერთ დღეს მათ უთხრეს, რომ ეს სქემა, ანუ ეს სტატუსების განაწილება ფაქტობრივად არის გაუქმებული და ყველაზე კვალიფიციური მასწავლებლები ამ ახალი მექანიზმით არიან ყველაზე დაუფასებლები. ახლებური ფორმულის მიხედვით მასწავლებლები რაც უფრო მეტ საათს იმუშავებენ, მით მეტი იქნება მათი ხელფასი. განათლების სფეროს სპეციალისტები დარწმუნებულნი არიან, რომ ეს ცვლილება სკოლებში მასწავლებლებს შორის გარკვეულ დაპირისპირებასაც გააჩენს და განათლების ხარისხს შეამცირებს. მასწავლებლები დარჩნენ მოტყუებულები, აი ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ვიშრომეთ იმისთვის, რომ ეს სტატუსი ის სახელმწიფოს მიერ დაწესებული სტანდარტები დაგვეკმაყოფილებინა და ეხლა სახელმწიფო მოულოდნელად გვეუბნება, რომ ამას აღარ აქვს მნიშვნელობა, რაც აწლეულების მანძილზე აკეთებ. ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, არის ძალიან არასწორი. ქართული ოცნების ოპონენტები განათლების სამინისტროს მასწავლებლების მოტყუებაში ადანაშაულებენ. ამბობენ, რომ ოცნება წინასაარჩევნოდ საჯარო სკოლაში მომუშავე ადამიანების გულების მოგებასა და მათი კეთილგანწყობის მოპოვებას ცდილობს. აჯერებს მათ, რომ ხელფას უმატებს, თუმცა რეალურად პედაგოგების უმეტესობას ეს მატება არ ეხება. ზოგს კი პირიქით აკლდება. ის დიდი მოლოდინები, რაც სამინისტრომ გააჩინა, ა ვერ შესრულდა და არ შესრულდა. მე უბრალოდ ყოჩა სამინისტროს, იმიტომ რომ ისეთი ფორმულა გააკეთა, რომ თითქოს 500 ლარი მოემატებოდა ადამიანს, მაგრამ ზოგიერთ მათგანს 200, ნუ 135, 140 ლარი მოემატა და შეუსეს კიდე 200 ლარით. სამწუხაროდ ქართული ოცნების განათლების რეფორმა ვერ გაცდა მასწავლებლებზე ექსპერიმენტებს და ამავდროულად საარჩევნო წელს გარკვეული პოპულისტური ნაბიჯების გადადგმას მათი მიმართულებით და თუ შევხედავთ აი ამ სახელფასო მატებას კონკრეტულად
ამ სტატუსის მქონე პედაგოგებში ჩვენ დავინახავთ ძალიან მარტივად რა ფასი დაადო მან მასწავლებლის შრომას, როდესაც სადღაც 150-160-იან მატებაზეა საუბარი, თუ დღეზე გადავიანგარიშებ, დავინახავთ, რომ საკმაოდ წარმატებული მასწავლებლის შრომა ხელისუფლებას დაახლოებით დღის შრომა 6 ლარი უღირს. თავრობის სრულდაპირებები უკვე არაერთმა პედაგოგმა გააპროტესტა. უმეტესობისთვის მიზერულად მომატებულ ანაზღაურებას გაძვირებული საკვები, გადასახადები და ინფლაციის მაღალი დონე სრულად აბათილებს.